გაყალბების რა სქემაზე მუშაობს ხელისუფლება და როგორ აგროვებს ხმებს ნაციონალური მოძრაობა. მეცხრე არხზე მიაწოდეს საჯარო სამსახურებში დარიგებული შესავსები ფორმები, სადაც იმ 10 ადამიანის პირადი მონაცემები უნდა ჩაიწეროს, ვინც ხმა უნდა მისცეს მართლ პარტიას. სახელი, გვარი, რეგისტრაციის მისამართი, სამუშაო ადგილი და თანამდებობა, ასევე ტელეფონი და პირადი ნომერი. მითითება ასეთია: სახელმწიფო მოხელემ თავისივე კეთილდღეობისთვის ნაციონალების 10 მომხრე უნდა მიიყვანოს. კიდევ ერთი ფაქტი: ნახეთ ჟურნალისტის დანახვაზე გაქცეული სახელმწიფო მოხელე, რომელიც პირადობის დამადასტურებელ ათეულობით მოწმობის ასლებს იღებდა. აი სამდენი პირადობების საიტი. ოზურგეთის რაიონის სოფელ ვაკიჯრის გამგებელი ვანო მდინარაძე მოქალაქეების პირადობის მოწმობების ასლებს ნათესავის მაღაზიაში საკუთარი ხელით იღებს. ჟურნალისტების დანახვისას კი იმალება. საჯარო სამსახურებში დასაქმებულ ადამიანებს ხელმძღვანელობა სპეციალურ შესავსებ ბლანკს აძლევს, სადაც იმათი ადამიანის პირადი მონაცემი უნდა ჩაწერონ, რომლებიც არჩევნებზე ხმას ნაციონალურ მოძრაობას იმის შიშით მისცემენ, რომ მისი ახლობელი სამსახურიდან არ გააგდონ. ამგვარ ინფორმაციას ფლობს ექსპერტი საარჩევნო საკითხებში ნინა ხატისკაცი. წარმოუდგენელია, რომ სხვადასხვა უწყებებში ადამიანები თავისით იგონებდნენ ამგვარ რამეს, თავისით ქმნიდნენ ასეთ დოკუმენტებს, რომლის შევსებასაც ავალდებულებენ. სამინისტროებში აღნიშნულ ინფორმაციას კატეგორიულად უარყოფენ. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ საჯარო მოხელეს პლუს 10 ხმის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. კონკრეტული გამგებლის ქმედებაზე კი პასუხს ვერ აგებენ. მე არა მაქვს ასეთი ინფორმაცია. დაუშვებელია სახელმწიფო სტრუქტურებში რაიმე ტიპის მხარდამჭერთა სიების შეგროვება. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ამ საკითხს ემიჯნება მთლიანად. ნინა ხატისკაცი ამბობს, რომ საჯარო სამსახურებში პირადი ინფორმაციის შეგროვება უკვე მასობრივად ხდება, თუმცა ადამიანები ამაზე შიშის გამო ვერ საუბრობენ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კი სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ფაქტებით დაინტერესებისკენ მოუწოდებს. სახელმწიფო სამსახურში დასაქმებული პირები არიან აქტიურად ჩაბმული ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხელმომწერთა მხარდამჭერთა სიის შეგროვებით. ანუ ეს ფორმა არის ალბათ მე რამდენადაც ვხედავ არის უბრალოდ ის ფორმა, რომლის შევსებასაც ითხოვდნენ საჯარო მოხელებისგან. მსგავსი ტიპის დავალებები გაიცემა კანონის დარღვევით და ამაზე აუცილებლად უნდა მოხდეს რეაგირება. არასამთავრობო ორგანიზაციები აუდიტის სამსახურსა და პროკურატურას რეაგირებისკენ მოუწოდებენ. წინააღმდეგ შემთხვევაში არჩევნების შედეგებს საეჭვოდ მიიჩნევენ.